ჩვენსავი ბავშვობა წართმეული ვარ, რომელსაც 11 წლის ასაკში იძულები დაატოვებინეს მშობლიური კერა ინგურს გამო. მე ვიცი, რომ არის ძალიან ბევრი პრობლემა, მათ შორის არის უმუშევრობა, მათ შორის არის მძიმე სოციალური ფონი, არის მთელი რიგი პრობლემები, მაგრამ ხელისუფლებაში, ჩემი მერადმოსვლის შემთხვევაში, მე ვეცდები, რომ ყველანაირად ძალიან ისე გონივრულ ვადებში მოვაგვარო ყველა პრობლემა. ამ უბანს აშკარად აქვს პოტენციალი იმისა, რომ იყოს უფრო მეტი სამუშაო ადგილი, იმიტომ რომ ძალიან ახლოს გვაქვს მალთაყვის სანაპირო ზოლი. ხელისუფლებაში მოსვლის თანავე ჩვენ დავიწყებთ ინტენსიურ მუშაობას ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ცენტრის გაყვანაზე, კანალიზაციის მიღების გაყვანაზე. ჩვენს ქალაქს ჭირდება ახალი უნივერსიტეტი. იცით, სად ჩემს იდეაში, ჩემს წარმოსახვაში სად არის ეს ახალი უნივერსიტეტი? აუცილებლად მალთაყვაში. მე ვიცი, რომ ჩვენს ქალაქს აქვს მეგობრული მემორანდუმი დადებული ამერიკასთან და ევროპის სხვადასხვა ქალაქებთან. ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ერთ-ერთი წამყვანი ევროპული უნივერსიტეტის ფილიალი გაიხსნა სპორტში და ჩვენმა შვილებმაც მიიღონ ევროპული და ხარისხიანი განათლება. ამას გპირდებ. მე ვწმუნდებ, ჩემი მეგობრის შემთხვევაში თქვენი სატკივარი იქნება ჩემი სატკივარი. ყოველთვის ვიქნები თქვენი ინტერესების დამცველი და გამტარებელი. დაპირებები არ იყოს. სამუშაოები არ აგვა, დენს მომატეს, გაზ მომატეს, ბაზარი დაწვეს, ხე დაწვეს, ყველაფერი დაწვეს. 150 ლარი პენსიონერებმა რა უნდა გავაკეთოთ? დენი გადავიხადო, თუ კომუნალური გადავიხადო, თუ სათმე ჩამო. იმ კახი კალაძეზა, კინიკაშუც და უთხრა ის 150 ლარი თვითონ თურდა თუ ეყობა იმ ადამიანს. ხალხის ნებას ვერავინ ვერ აღუდგება წინ. ეს იცოდი. ამაში დარწმუნებული ხავი დიდი. მიეც მარა, გახალობეს სამ თუ დადგება, ხალხი დადგება. მე ხარი, ხარი, ახალდეთ ქერობია ხეთ მაგე სამდებას. ვერავინ ვერ აღუდგება. სადა დიდ დაპირებებს, სადა თუ დაპირებს 150 ლარი რომ იცი? მართალია 100%-იანი. კომუნალური გადაიხადო, თუ რა გადაიხადო? მართლა სამო, ქალბატონო, მართლა სამო. ვალერი გვაქვს, ბატონო, ვალერი. დიდი მადლობა. სორეთი გათებულა. დიდი მადლობა.